გამარჯობა. შეხედე ჩემს ახალ მაისურს. მე ამერიკელი ვარ, ვცხოვრობ ამერიკაში. მაგრამ ყველამ იცის, რომ ვსწავლობ ქართულ ენას. დღეს მეცვა ჩემი ახალი მაისური და მთელი დღე ყველამ მითხრა, რას ამბობს შენი მაისური? და მე ვთქვი, I don't know. მერე ყველამ მითხრა, შენ არ იცი? რას ნიშნავს? და მე ვუთხარი მათ, კი ვიცი, ნიშნავს I don't know. კარგი ხუმრობა იყო.